გამარჯობათ მეგობრებო, მე ვარ ნიკოლოზ ზანაშვილი, მოკლედ დღეს ჩვენ გადავიღებთ hardcore-ს, იმედი მოგეწონებათ მეგობრებო. ნუ ეხა ვიწერ ხმას და რა, ისე გელაპარაკებით. პირველად ოპა, სულ ფილთა რო გავიჩითეთ, ეგ ძალიან მაგარია. პირველი ქათამი მოვკლავთ, დავაი, დავაი. მოკვდი ბიჭო, მოკვდი ბიჭო, მოკვდი, რა იყო ძმა, ძმა არ მოკვდება. აუ, შვილი ყავდა. კაი, შვილი რო ყავდა, მაგის გამო გადარჩა, თორე სხვანაირად არ გადარჩებოდა. სხვანაირად, ოპა, აქ გოლემსაც ხედავთ, ყველაფერს ხედავთ. აქ ეხლა, მოდი ეხლა სახლებში დავიაროთ, ვნახოთ, რამე თუ აქვთ. აა, ყუთი აქვთ. კარები დავკეტოთ, ჩვენ ზრდილობიანები ადამიანები ვართ. არ დავუტოვოთ კარები. რა თქმა უნდა, დაკეტე, დაკეტე. ცოტა იკეტა, წავედ, წავედ, წავედით. აბა ვნახოთ, აბა ვნახოთ რა ხდება, რა ხდება, აქეთ გავიაროთ. იმედია რამე კაი ის იქნება ლუთი. ეს რა შვება? აა, ოი, ოი, მე მგონი მეხუთე რასაც შვება, მე მგონი. ო, პური კაია. კარტოფილიც კაია და ბოშიც კაია. Not bad, not bad. ლოგინი ავიღოთ, რა თქმა უნდა. აა, სად მიდიოდა ეს ვილიჯერი? სად მიდიოდა? ლოგინი ავასალე და. აა, აქეთ ვნახოთ რა ხდება. აქედაც გავიაროთ. აქ არაფერი არ არის. აქ ვნახოთ რა არის, აქაც არაფერი არ არის ისეთი. აა, იმედია მოგეწონებათ მეგობრებო, დალაიქებთ და გამოიწერეთ ჩემ არხს, აქაც ისეთი არაფერი არ არის. აო, ეს კაი სახლი ჩანს, არა, არაფერი არ არის. ო, ეს კაი სახლი ხარ ჩანს მართლა, მაგარი სახლი ჩანს იმენა მაგარი სახლი ჩანს, იმენა მაგარი სახლი ჩანს. აქ შეიძლება ჩვენ რო ვიცხოვროთ, ავალოგოთ, ავალოგოთ. ჩვენ ხო ზრდილობიანი მენები ვართ, კაცები ვართ. აა, მოიცა, ეხლა ჯერ ეს ავიღოთ. ამით მერე პურს გავიკეთებთ. ნო, აა, ამით ეხლა რა, ეხლა თუ ხო, აი, კაი, ეხლა ავიღებ და მერე თავისი ტეიბლით გავიკეთებ. აა, ეს დავალაგოთ აქეთ. აა ავტეხოთ ეს გადავაქციოთ ოთხ ბლოკად და მერე ჯობია ჯერ დავდგათ და მერე იმას უნდა წყალი შევაჩეროთ, ჯერ ჯობია. ესეც ესე. ერთი ხე, მეორე ხეც. აა, კაია, კაია, კარგად მივდივართ ჯერჯერობით. იმედია პირველ ნაწილშივე არ მოკვდევით, რაც დიდი იმედი მაქვს. აა, ეხლა დავამქრავთოთ crafting table-ი. გადმოვიღოთ crafting table-ი და დავამქრავთოთ აქ ეხლა ჯოხი დაგვჭირდება და აქ დაგვჭირდება ეხლა, აა, ნაჯახი. ან ხო, ნაჯახი ავიღოთ. იმას არ ჯობია ეხლა. მე ის ავიღოთ. ჯერ ესენი ავკრეფოთ. მოიცა, გამოგვდის, ჩვეულებრივად გამოგვდის მე მგონი, ხო? თუ არა, მოდი დავიძინოთ. თუ არა, ჯერ, აა, ოი, ოი, არ არის. მე მეგონა ასე ხან უნდა იყო. ამა გავიდით ეხლა ცოტა საჭმელი ვიშოვოთ. რა შვება ძმა? ძმა ყოველს ყნოსავდა. ვა, იმედია full damage არ მივიღებთო. კაია. აბა დავაი, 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 ქათმებს დავუვაროთ ეხლა. პირველი ქათამი. აუ, ჩემი კაი. პირველივეს 8 ცელ. ბენგ. ერთი დარტყმით რო კვდება ხანდახან ეგ მაგარი ასწორებს. ზღვაზე ავიდეთ, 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 ავიდეთ. აა, ეგ ქათამიც. ვა, სამს კელი მინდოდა გამეკეთებინა. მაგრამ მე გამახსენდა რომ მე ვარ. თუ ვერ გამ ო, კაი ქევია. Good boy ქევია, good boy. I like it. I like it. აქ მოდი ცხრებიც დავკლათ. ოპა, აი რატომ არ მოკვდა ერთი დარტყმით? აჰა, ეხა მოკვდა. ავი, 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 ვერ დავარტყე. ესეც მოვკალით. აბა ეს თუ მოკლავთ ამასაც, აუ, ერთი დარტყმით. ხან ერთი დარტყმით კვდება, ხან არა. აა, ეს არ მოკვდა ერთი დარტყმით, ეს ეხა მოკვდა. ხან კვდებიან, ხან არა. აა, დავაი, აა, არ გამომივიდა ისე და აა, იმენა. ბალახ, აუ, ჩემი კაი, ეს რა გამოსულიყო? აუ, ორჯერ ავაცილე, ჩემი კაი. უნდა წავშვალო მაინკრაფტში, აღარ შემიძლია. ძალიან მასიკლე ვარ. როგორც კალ ისე აქაც. დავაი, დავაი. ოპა, დავაი, აა, ვერა, ვერა, აუ, ჩემი. აუ, ჩემი კაი, იმენა. ვერ გავასუხრებენ. როგორ შეიძლება ეს რა? აი როგორ შეიძლება? პროსტო რომ ვაიდე ესე როგორ შეიძლება? წავედით, წავედით. აქ საჭმელები ყველაზე მნიშვნელოვანია ჰარდკორში, ეხა პური ვჭამოთ, თორე შიმშილის დონე ძალიან დაბალი, ძალიან ბევრი გვაქვს, ბევრი პირიქით დაბალი გვაქვს. აბა დავაი, დავაი, დავაი. მიდი მოკვდი, სა ეგა. აა, მაგრამ მას დავანებო თავი, ორი შვილი ყავს. შვილის ნუ გესნაობი. თუ გაქვთ საკითხული, დაწერეთ კომენტარებში. აქ დავაი ხეები, ოპა, კარია. ეს დამკვდა ხის ნერგი. ამით მერე კიდევ დავბრუნდ. დავაი, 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 დავაი. წავიდეთ ეხა შემდეგი ხეც. მოვჭრათ. ამალი გამიტყდება. ნაჯახი, მიდი ეგ სად გაწყდა? აქ და ბოლო იყო თან კიდევ ერთი ხის ნერგი, კაია, კაია. მომწონს, მომწონს, მომწონს. ხა წავიდეთ სახლში, თუ სად წავიდეთ? ხო, სახლში წავიდეთ. არა, არა, გოლემი რა კაცია. იმენა იცავს რა მთელ მსოფლიოს. თავისი კუნთებით. მსოფლიოს რა სოფელიც არაა წესი ბატონო. არა არის, მაგრამ მთლად სოფელიც ეხლა არ არის. დავაი უცბად, უცბად, უცბად წავიდეთ. ვიპარკუროთ ცოტა. ცოტა შევიდეთ, დავკეტოთ კრები და დავქრავთოთ ეხა. ესეც ესე 32 გამოგვივიდა, აქ ნაჯახი რა თქმა უნდა, ყველაზე მნიშვნელოვანი, მნიშვნელოვანი, მნიშვნელოვანი არა, მნიშვნელოვანი. აუ რა ვშვები იმენა. აუ რა ვშვები იმენა. ჩემ ხი დამავიწყდა, ხის აღება დამავიწყდა. აქ რა თქმა უნდა, ხო. ჩვენ პროფესიონალები ვართ. პროფესიონალ. აა დავაი აბა ეხლა გავიდეთ გარეთ ისევ. ცოტა კიდევ დავკლათ და ხეები მოვაგროვოთ. აი ისა, ემნებს დავტოვებ სახლში. აა ყუთს გავიკეთებ ჯერ. მახსოვდა რომ ყუთი მქონდა რატომღაც. დავაი აქ დავდგათ და ჩავდოთ ეს ყველაფერი. დავაი, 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 უცბად ჩადე რა. ჩავდოთ უცბად. დროზე ჩაიდე, დროზე ჩაიდე. რანაირად ვალაგებ? აა, სულ აი ახლა უკვე, სულ ეხა თუ დავალაგებ. აა ესე იყოს. ხო, ესე იყოს. პური დავიქრავთოთ ეხა. პური გვინდა. რამდენი პური გამოგვივა აბა? აუ მე დავიტანჯე ძმა ეს რა არის? ხან მუშაობს ხან 10 11 15 პური გამოგვივიდა რაც ძალიან პერფექტია. სულ 16 გვაქვს ჯამში. მედია პირველ ნაწილში არ მოკვდებით, აქ ჩავთხაროთ. ჩავთხაროთ, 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 ჩავთხაროთ. აქ გვჭირდება მე ეს გამოვაკეთოთ, აუ რა ქვია. Fortune-ი რა ქვია და მომზა. შესაწვავი ხო? ოპა. აქ ისიც გავთხაროთ, აქ მერე ყუთებს დავდგამ. ქართული მეტყველებთ რა, ქართული მეტყველებთ თუ შეიძლება. დავაი, დავაი, მინდა ეხლა გავტეხო ხელით, მინდა გავტეხო. აქ ყუთებს დავდგამ მერე. მაგრამ ჯერ აღძლოს ყუთები, მაგრამ მაინც იყოს მერე გამზადებული შემდეგისთვის დაგვჭირდება მაინც ყოველი შემთხვევისთვის. დავაი ეხლა მას ვქნათ. ფორჩუნეს გავაკეთოთ და დავდგათ იმის თავზე, კრაფტინგ ტეიბლის თავზე. არ ვერ ვნა სიტყვა. აქ ჩავდოთ და აქ ჩავდოთ ხორცი. მოდი ეს იყოს. რატო ავარჩიე ეს არ ვიცი, უბრალოდ ავარჩიე. ეს დავალაგოთ, მშვენივრად ლამაზად რო გამოჩნდეს, ეს ქვაც ესე დავდოთ, აი აქენი. ესე დავდოთ. გავიდეთ ეხლა გარეთ. გავისეირნოთ, გავისეირნოთ, ო, ეს რა არის ძმა, რა შემჭირდება იქენი? არც ვიცი, რა შემჭირდება. დავაი, დავაი, ნახოთ რა ხდება. აი იქით გავიაროთ. ხე ავიღოთ, დაგვჭირდება ხე. ძალიან დაგვჭირდება, ძალიან. თან აქ ახლოს ხეები არ არის. რაც ეგ ძალიან ცუდია. აი მერა ძალიან ცუდია ხალხო, ძალიან. აქ უცბად კიდევ ხის ნერგი, რაც ძალიან გამოგვადგება, რომ დავრკოთ მერე კიდევ ახალი ხე. აა ვინმე აქ არ არის ვაფშე. ხეები წამ აბა გოჭები მაინც დავკლათ. აა სავე გავარტყი. ოპა, პირველივე დარტყმაზე. პირველივე დარტყმაზე. აბა დავა, ეს აი. ხან კვდებიან, ხან არა. წამოვიდით ეხლა დროზე დავიძინეთ თორე, მეც აი ხესაც ავიღებ და მერე დავიძინებ თორე. მერე მართლა მოვკვდებით. დავაი, დავაი, მოვჭრათ ხეები. აქ კიდე ცოტა ავაჩქარებ, რომ უფრო მოკლედ გაიგოთ რას ვაკეთებ და როგორ ვაკეთებ. ასევე თუ გინდათ რომ გაგზავნდეს ესეთი ვიდეოები, აუცილებლად დალაიქეთ და გამოიწერეთ ჩემი არხი და ბოლოს შევხვდებით შემდეგ ვიდეოში, რა თქმა უნდა, აქ სახლში დაგემშვიდობებით. ეს დავალაგოთ ყველაფერი და იმედია მოგეწონათ. კიდევ ერთხელ ვგმოვით, დალაიქეთ, გამოიწერეთ არხი და ყველაფერი გააკეთეთ რაც შეგინდათ. მთავარია მიყონეთ 100 გამომწერზე. 100 გამომწერზე გავათამაშებ 400 Robux-ს, ამიტომაც დაელოდეთ 100 გამომწერს, 100 გამომწერს დაელოდეთ. დამაფოლოვეთ ყველა აბსოლუტურად..